ვით აი თელი ღამე ერთი 20 ჯერ დავესკენით რა გადავახვიეთ 5 წუთიანი ახლა კანონი თურმე გვიგზავნოს ტიტრებისა და რაღაცების გარეშე გაშვებას და ხესონში იყო გრანდიოზული ანტისაოკუპაციო მსვლელობა ხესონის მოსახლეობის ახლა ძალიან კარგად ვიცნობ უკრაინასა და დეტალურად ვიცი სად ძირითადად მოსახლეობა არის რუსები ყველა იძახდა პუტინ ხვილო ართა შემზარავი და აი აღმაშფოთებელი იყო ამ ხალხი აი როდესაც რუს ჯარისკაცებს მიადგნენ უკვე მოგებული აქვს უკრაინელ ხალხს აი გუბას მადლობა რომ დაგვთანხმდით და ჩემი სტუმარი ხარ თავდახრილები იდგნენ რუსი ჯარისკაცები იქა აი მართა ოკუპანტები არიან და თან ვის თანაც სხავებთან მივიდნენ და რა აქვთ გასაყოფი აი გამაოგნებელია გუბას და აი გუშინ ხა ზაზაფირარიშთან დავიწყე ამ თემაზე საუბარი რა იმპერიას ქნიან თვითონაც არიციან აი გუბას გაოგნებული ვარ აი ძალიან უცნაური სიტუაცია უცნაური ფონია და ერთ პლატოშკინი როა თუ იცი კომპარტიი და კარგი საინტერესო კაცი არის ცოტა ვისა გარღვევები მაგრამ ის პუტინი უნდა წავიდეს ვინ უნდა მოეთუნას მე მოვალო უკვე ხმამაღლა ამბობენ ამას და ის იყო რუსის გოგო იყო ჟურნალისტი და არ გეშინია თუ აღარ უნდა გეშინოდესო კატასტროფაში ის თვითონ რუს ერს მე ხა მოყევი კიდევაც ერთხელ ეს ნიკოლოზ მეორემ რომ ომი გამოაცხადა გერმანიასთან პირველი მსოფლიო ომის იმასთან დაკავშირებით 240,000 კაცი ეტევა თურმე მოედანზე სავსე იყო ხალხი კადრებიცა მაქვს ნანახი იქედან რაღაც 50,000 კაცი დაიზრა და გერმანიის საერთაშორისო დაარბიეს ორი წლის თავზე პირიქით ისინი აუჯახდნენ იმას რა ქვია ნიკოლოზ მეორეს და ახლა არ ვიცი თქვენ იცით თუ არა დუმბაზე იყო ერთ-ერთი საინტერესო ის იყო ნუ რევოლუციონერი დავარქვათ ის იყო სუხომლინოვი იყო იმისი რა ქვია რუსეთის იმპერიის თავდაცვის მინისტრი და იმის ცოლის ის იყო რა რომანი ქონდა და იმის ცოლის მეშვეობით ამ კაცმა ესე თქვა შეკვეთის ზაკაზი აიგო შვეციაში უნდა ეყიდა ჭურვები და ჭურვი ესე იგი ქვემეხის დიამეტრზე 2 მმ-ით უფრო დიდი ჭურვები დაამზადებინა და აღარ მახსოვს 14 პროვინცია დაკარგეს რუსებმა პოლონეთში არავის აღარ უნდოდა ის ქვეყანა არავის არ უნდოდა და მთელი ესე თქვა საზოგადოება განწყობილი იყო სწორედ ნიკოლოზ პირველისა და იმპერიული სისულელის გამო და იგივე სიტუაცია ეხლა გუბას აი მე თუ ვკითხავ თვითონ დაიწყეს ეხლა ეგზისტენციალური პრობლემა გვაქვსო შეიძლება აღარ ვი თვითონ მიიყვანეს და აი მართა მაინტერესებს ისტორიკოსი ხარ და ძალიან საინტერესო ხედვები გაქვს და რატო არიან ესეთები აი სულ მიყვეს გუბას აი სულ ვეძებ მიზეზებს რატო არიან მარქსი რო ხვდება ამ რუს სოციალისტებს მერე რო დაწერა რომ კვილები უნდა გაუსინჯო ყველა მარქსისაო რუსისა როგორც კი და ისაო რა ქვია ნაციონალურ საკითხზე შეეხებიო იმპერიალისტები არიან საშინელებაში თამადა რატოში გუბას აი მე მიყვის რუსულად აგინებდნენ ეს ისინი ხერსონის მოსახლეობა რუს ჯარისკაცებს და პუტინ ხვილოს ეძახდნენ აუხსნელია ერთი ერი არიან ფაქტიურად რუსები ცხოვრობენ ბოლო-ბოლო სამხრეთ და აღმოსავლეთ ხელში რა იმათაც კი არ უნდათ ესე იგი მიუღებელია ის რეჟიმი რაც რუსეთშია და რატო შექმნა პუტინმა მე ვფიქრობ რომ ავტოკრატიზმი საშიში მოვლენა ნაციისთვის და ბარეგამ დავამატებ ჩვენც ავტოკრატია გვაქვს აი ჩვენთანაც კლასიკური ეს ზუსტად ისეთივე მოდელი გვაქვს რაც რუსეთს აქვს და იქ დამთავრდება ჩვენთანაც უნდა დამთავრდეს მოდი ამ თემებზე ვისაუბროთ რა გუბას დიდი მადლობა რომ გესტუმრებ მადლობთ მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო ხო რაც შეეხება იმპერიას იმპერიას აქვს გარკვეული თვისებები და წინაპირობები რა თქმა უნდა როგორც წესი იმპერია სამხედრო ძალით იქმნება მაგრამ მერე იმპერიას აქვს ერთი თვისება მოაქვს მშვიდობა და გარკვეული პერიოდი სტაბილურობაც და აყვავებაც მაგალითად ჩინგის ყაენს ჰქონდა ასეთი რამ ნათქვამი რა რომ ჩემს იმპერიაშიო ზღვიდან ზღვამდე უგულისხმობდა ადრიატიკის ზღვას ევროპაში და წყნარ ოკეანეს აზიაში ზღვიდან ზღვამდე ახალგაზრდა ქალწულმა ხელში ოქროს თასი სავსე ოქროთიო ისე უნდა ჩაიტანოს ზღვიდან ზღვამდე რომ არც ოქრო წართან და არც მის ნამუსზე იძალადოს ვინმე იმპერია არის სტაბილურობა ხო მაგრამ
უსაფრთხოების გარანტია. ოღონდ გარკვეულ პერიოდი როცა გადის, კიდევ ერთვისება აქვს. იმპერია მანამდე არსებობს, მე რიცხვებს უკვე დაنگრევას, სამამდე გაფართოებას ახერხებს. ანუ მუდმივად იმპერიამ უნდა აწარმოოს გარკვეული ომები. ასე იყო ძველი რომის იმპერია, ასე იყო აშურეთი, ასე იყო ალექსანდრეს იმპერია, ის წარმალი დაიშალა ხოთეშურის, გვამი არ იყო გაცრებული. ბრიტანეთის იმპერია, ყველა მონღოლების იმპერია, რა ვიც თემურლენგის იმპერია, თუ არ ფართოვდება იმპერია, იწყებს დაშლას. საკმაოდ ამდენთაც ძლიერი ჩანს იმპერიების სამხედრო თვალსაზრისით, იმდენად სუსტები არიან შინაგან. ახლა შეეხება რუსებს და მათ იმპერიალიზმს. არანაირი გამართლება იმ პრეტენზიებს, რაც აქვთ დღეს რუსეთის ხელისუფლებას და ხოთაშორის რუს ხალხის დიდ ნაწილს, რომ მათ იქონიონ იმპერია არ აქვთ. იმიტომ რომ სადაც შედიან, მოაქვთ დაქცევა, მოაქვთ დეგრადაცია, მოაქვთ სისხლი, მოაქვთ იძულება. და ახლა იმ მდგომარეობაში არიან, რომ ახლა გონიათ, რომ რაღაცის მემკვიდრეები არიან სინამდვილეში, აღარ არიან იმის მემკვიდრეები და დათო 20 წლის განმავლობაში, ბოლო 20 წლის განმავლობაში, როცა ნავთობიდან უზარმაზარი შემოსავალი შედიოდა თან, დათვლილი არის სადღაც 7-დან 8 ტრილიონამდე დოლარი აქვს შეჭამეს. აფული შეჭამეს, აფული იდიოტი. 7-დან 8 ტრილიონ დოლარად ხალხო რუსეთში ილევა მსოფლიოს 10-ულში ყოფილი. აბა, აბა. თავის განვითარებით, ცხოვრების დონით და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, მაგრამ ყავთ ისეთ ხელმძღვანელი, რომელიც დაავადებულია ძველი რელიქტური საბჭოთა კავშირის იდეებით, არის სპეცსამსახურების ორგანო. ონ იდეოლოგიის გარეშე. იდეოლოგიის გარეშე. ეს და მაგან დაუბა ახლა. იმაზედაც მინდა ვილაპარაკო, ახლა სტალინს რო ედრებოდა ერთ პერიოდი და უფრო შორს წავიდა, რომ მე უფრო მაგარი ვარ. ვის ედრება ეს ლილიპუტიკაც? აბა, იახტები და სასახლეები არ და. ვის ედრება? არც სტალინის არც ერთ შვილს და შთამომავლობას არ ყოლ არაფერი არ ქონიათ. არ შეუძენიათ და ბანკებში არ ქონიათ უცხოეთ შენახული ანგარიშები და მათი პოლიტბიუროს წევრების შვილები სამი არ სწავლობდნენ რა. იცი როგორ არის, თან ალექსანდრე ნეველი იყო და თან მილიონერი არ გამოდის. რაკაც რო ბიზნეს უნდა, ცოდნე დადიანც უნდა იყოს და თან მილიარდიც ქონდეს და. ანუ ერთი დაიყო ან მეორე. ერთმანეთს გვანა, ჩვენ ძალიან გვანა, ძალიან იდენტური ტყუპის ძალები არიან ერთმანეთის. ერთი პერიოდი ქართული ოცნების ხელისუფლება გავდა პუტინის ხელისუფლებას, ახლა ისე წავიდა პუტინის საქმე, რომ პუტინის ხელისუფლება გავს ბიზნეს ხელისუფლება. ზუსტად. ვერან ვერაფერს ვერ უბედავს, ხმა ვერ მიდის, გენერლები დადუმებულია, დადუმებულები არიან, აგერ უკვე მერვე გენერალი მოუკლეს. როცა გენერლები ბევრი იხოცება ხალხო ბრძოლაში, ეს ნიშნავს, რომ ჯარი არ მოვს კარგად. გენერალი უნდა იყოს ზურგში, штаბში უნდა იზრდეს და იქიდან უნდა ხელმძღვანელობდეს. ახლა შეტევას რო გაუძღვება გენერალი, ჩათვალე იჟარი არ არის. არა, აი გაიცენე პავლოვი იყო 7-8 ეს არმიის მეთაურმა, კომუნიკაცია ვერ დაამყარა ერთმანეთთან. ამიტომ დახრეტეს. კიევის ტრაგედია 600,000 კაცი ტყეჩავარ. ხო და დღესაც ახლა ჩვენ ვიცით, ვინ ხელმძღვანელობს უკრაინულ არმიას. ეს არის გენერალი ზალუჟნი, აი ახალი ტალანტი ნამდვილად. ვინ ხელმძღვანელობს რუსულ არმიას ვერ გავიგე. გერასიმოვი აღარა ჩანს და შტაბის უფროსი შოიგუს გულმა შეაწუხა. ეს მითხრაფდება ხოლმე. ეს არის ფეიკი, ფეიკ სახელმწიფოა. ფეიკი ჯარით, ფეიკი იდეოლოგიით, ფეიკი ლიდერი ვითომ მაგარია. ხო? აი მაგარია პუტინი რა მაგრად აქაც ხო არიან მისი მიმდევრები. პუტინოიდები ხო არის? გუბას ერთგეთ სად არის თქვენ ბელად პუტინი რატო არ აჩენს? გუკერს ჩამალური. კონსერვებს რო აქვეყნეს, კონსერვებს ეძახიან ძველი ჩაწერილი რაღაც ტექსტის რო დღეს გამოუშვა, ხო? კონსერვებს რო უშვებს, ვითომ იქ სტიუარდესებს რო შეხვდა და მსოფლიო გეოპოლიტიკაზე ლაპარაკობს სტიუარდესებს, ანიმატრაჟი აინტერესებდა. ხო? ამიტომ აბსოლუტურად არანაირი წინაპირობა აღარ აქვს რუსებს, რუს ხალხს და რუსეთის ხელისუფლებას ის, რომ იმპერია კი იმპერიის ნაგლეჯი შექმნან. უფრო მეტიც, შეიძლება ეს არ იყოს ჩვენთვის მომგებიანი, მაგრამ ეს ჩვენი გადასაწყვეტი აღარ იქნება ნამდვილად, ისევე როგორც ბევრი რამე. შეიძლება დაშლაც მოყვეს ამას რუსეთის, იმიტომ რომ
იმოდენა არის 17 მილიონი კვადრატული კილომეტრი უკავია 140 მილიონ კაცი, 140 მილიონი არიან თუ არა არავინ არის სერიოზული. Seriozulu ეჭები არის რომ გაბერილი ეს ციფრი და რეალურად არის 100-110 მილიონი. თქვა დაუშვათ 150 მილიონი. 17 მილიონი კვადრატული კილომეტრი. 1/9 ხმელეთის. აბა. ამდენი სიმდიდრეებით, ხო? Რა საერთო ქონდათ მაგალითად ბურიატებს და ჩერქეზებს ერთ სახელმწიფოში ოცხოვრობენ? ერთადერთი რამ შიში. რუსული ძალი შიში, რუსული თოფის ხიშტის შიში. Ya rahatla dres. Ez nakebi rusuli armiya, რომელიც ასევე აღმოჩნდა ფეიკი, რომელიცაც ეშინოდა მთელ მსოფლიოს 45 წლის მერე, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ აღმოჩნდა რა. Უკრაინულმა არმიამ გეგმაზომერი დაფქვა დაიწყო ამ არმიის და როგორც ჩანს უახლოეს კვირებში ჩვენ ვნახავთ რომ რუსეთს არმია აღარ ეყოლება. Da im potansiyel satsakamde kondat. Წლები, 10 წლეულები შეიძლება დაჭირდეს. კი. Ახლა ახალი ფეიკი გამოაგდეს, რომ აი უკვე გადაიყვანა სამხედრო ეკონომიკაზე პუტინ, რა გადაიყვანა. Ურალი სატანკო ქარხანა დაიკეტა ხალხო, იმიტომ რომ შემადგენელი ნაწილები, მიკროსქემები და ესენ გარედა. მაგას თავი დაარება, გუბას პაჩევნიკები არ ქონია. არაფერი არ არის. სტალინს ვედრებოდა ეს ლილიპუტი. იმან 20 წელი სამხედრო ეკონომიკაზე გადააწყო ქვეყანა. და მერე რა მოკავშირეები ყავდა იმას? თელი მსოფლიო მის მოკავშირე ეს დარჩა კინკილა, სირია, ვენესუელაც არა უკვე. უკვე ისიც გადაუდგა. ირანელებმაც და სირიელები ზიმეძე არის და იმგენი რა ქვია. აფხაზების და რუსების ზიმეძე არის. გუბა ზა საინტერესო ფაქტს გეტყვირე, ხა გავიგე, იმდენი რაღაცები მაქვს წაკითხული სულ მერევა, მაგრამ ფაქტს გიყვები რა. ესე იგი, აი ამ ტანკების რემონტს სატრაქტორო ქარხანაში აკეთებდნენ. გერმანული პაჩევნიკები ჩაუტანიათ. Sizi çiruri ar var gao, German da German ya bu kut otki tüsi. Ve var atko be, ve ra pes ve raket be. Da tank tu ar şu. Aviyatsiya marto tüt prinavi ar ari khalko, aviyatsiya ari gaçurtne, gaçurtneli piloti. Ha, tunda. Gaçurtneli pilotebis. Izdebia 5-6 წელი წარ. 7 წელი ჭირდება და 8 მილიონ დოლარი ჭდება. Აბა, ჭდება წვირი. Ერთი პილოტის გა იმას. Გაზრდა. ო ნახევარ დაუგულეყავთ უკვე ჩამოუყარეს. Და შიში აქვთ უკვე. ას ორი თვითფრინავი. ეს არის ერთი საავიაციო არმია, ანუ 4 საავიაციო პოლკი. 500-ზე მეტი ტანკი ყავთ განადგურებული. ხალხო, ევროპის ქვეყნები არის 500 ტანკი არც დასიზმრებიათ საერთოდ. ბაჩეს, თუ გახსოვ შენ იმაში რომ იყო პროხოროვკაში 450 ამდენი არ ყოფილა. ო და მაგას გევლები 450 ტანკი დაუწეს. ეს იყო როტმისტროვი იყო, ბაგაც ზარდალი. დახრეტა უნდა და სტალის და მე ციფრები რო გუხტანეს რო გერმანელებს ამდენი ყავდათო და დატოვესო. ამათი გამარჯვება არის. დაუმალეს ხოთაშორის დანაკარგებიც დაუმალეს სტალის უმალე. ყოველ შემთხვევაში ფაქტს გვიძახი რა, პროხოროვკას ომში. მეორე მსოფლიო ომში არ იყო ასეთი დანაკარგები ხალხო, რაც აქვს რუსეთს არმიას, ნუ არის. არის შენ თუ უსმენდი, აი არის ახლა შემოვლითი გზებით ვიპოვე ჩვენა ეს სალავიოთან იჯდეს კედმირვა ებრაელი. აფერისტი გაიქცა ისრაელში აგაცო. იცი და არა მოგიყვე რა. ესე იგი მასულელებდა რუსეთს. ხასა იურტის ხელშეკრულება სანატრელი გახდაო. კი. თქვენ ვერ წა იქ რუსეთის გრევა არ იყო ჯერ დაწყებული და აი ახლა ზელენსკისთან თუ ხელს მოაწერს რუსეთიო დაშლა გარდუვალი არის ვი კაცო ეს კაცი არის მეხუთე იყო იმის საბჭოთა კავშირისა. Da komagi იყო რა ამ რუსული ექსპანსიისა და თვითონ ეს თქვა და წავიდა იმაში. იცი რა არის ახლა უნდა ვთქვა რა. კასოფა განიცადეს. ვადასტურებ უღურმეს პატივისცემას ებრაელი ხალხის მიმართ და სომეხი ხალხის მიმართ, მაგრამ ეს პროპაგანდისტები რომლებმაც ეს პროპაგანდა შექმნეს, სულ იყვნენ ეთნიკური ებრაელები და ეთნიკური სომხები. ეს ებრაელები აიკრიფნენ ახლა და წავიდნენ ისრაელში. იმ კედმ 1-3-4 მილიონი დოლარი გააკეთა. ამ სისულელებს და იქიდან ერთვება ახლა ისრაელიდან ერთვება. ეს რუსები დარჩნენ ასე, სალავიოვი აფერისტი ძინგავა ვერ გაიგებ ებრაელი ხარიძახის ებრაელი ვარო ხარიძახის ისა მართმადებელი ვარო ხარიძახის. ეს გახსოვს ხუჟე ამ რუსებში ხო რუსი ხო ნიკავა ჯეტო. აბა რა ძერჟი მორდები გამოვიდნენ და
ეთყობა ეს პუტინი საღამოებით უყურებდა ამ იმას და თვითონ დაიჯერეს რომ აღმოსავლეთ უკრაინა მათ მხარეზეა, რომ შევიდოდნენ უკრაინული ჯარი კურდღლებით დაიფანტებოდნენ, რომ ზელენსკის უახლოეს ხეზე თავის ხელი ჩამოკიდებდნენ, რომ ფაშისტები არიან. როგორ წარმოგიდგენიათ უკრაინა ფაშისტური ქვეყანა, რომელსაც ეთნიკური ებრაელი ყავს პრეზიდენტი? თავდაცვის მინისტრის რეზნიკოვი ებრაელია, ხალხო. ერმაკი, მთავარი მრჩეველი, ნახევრად ებრაელია, დედით ებრაელია. ხო, როგორ წარმოგიდგენიათ ახლა ნაცისტური ქვეყნის პრეზიდენტი ისრაელის კნესეთს ერთვება და სიტყვით მიმართავს? აბა, აბა. ახლა ებრაელებმა ვერ გამოიცნეს ახლა რომ ნაცისტი არის თუ არა ზელენსკი და რუსებმა გამოიცნეს. მსხვერპლნი არიან თავისი იდეოლოგიის, როგორც იმ კომუნიზმის იდეებით დააქციეს საკუთარი ქვეყანა და არაფერი არ გამოცვალეს, დოგმებს რომ იყვებოდ, სექტა. ახლა სექტა ყველაზე ძლიერი, ყველაზე რენტივი, ალბათ იცით ასეთი არხი. სახაჭაპურე საცხობი იყო რუსული სისულელების და სიბრიყვების, რომ მთელ მსოფლიოს მათი ეშინია, თურმე მათი ჯარი რო არ ლამანშამდე ისე გავლენ, რომ რა დროც დაჭირდება იმდენ ხანში კიევს ერთ დღეში აიღებდნენ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ახლა აღმოჩნდა ჯარი აღარ იყო ორ კვირაში, ძვირფასო ქართველებო, უკრაინის მომხრებო და უკრაინის ტრებოც, ასეთებს ვიცვი. პუტინ ისე დაიქცევა რუსეთი, მაინც პუტინისტები დარჩებით, ხო? მაგრამ მოგმართავთ ორ კვირაში, მაქსიმუმ სამ კვირაში რუსული არმია აღარ იარსებებს. ფაქტიურად აღარ არსებებენ ეს მშობლებს, რომ ელაპარაკებიან რუსები, რასაცო დავები არის. უკრაინელები რაზე არიან გადარეულები? ახლა უკრაინელები როგორი კულტურული ხალხი არიან, როგორი მშვიდი ხალხი არიან. როცა ელაპარაკებიან ტყვეები, რუსი ტყვეები საკუთარ დედებს ან ცოლებს იგინებიან. Და საინტერესო ის არის, რომ ის დედებიც იგინებია. ხო, ბიჭო, მე და უკრაინელები არიან გაგიჟებულები, რომ დედასთან როგორ იგინებიან, რომ ესენი ვინ. ის გორდონი ამბობდა, მამაჩემია ცოცხალი არის 96 წლის, არა, ცხოვრებაში არ შემიგინებია. ხო, ბიჭო, მაგრამ რუსებს არ გვანან უკრაინელებს. არა, უკრაინელებს ხვანაერ ხარ. მოდი თქვათ რა, რა იყო ეს, რო ვიცოდეთ ისტორიულად, ხო, კიევის რუსეთი, რასაც ერქვა, ხო? ეს იყო სლავებით დასახლებული ქვეყანა, აღმოსავლეთ სლავებით დასახლებული ქვეყანა, რომელსაც ძალიან ცირე, მაგრამ ისეთი არისტოკრატული ხელი ფენა ჰქონდა, ეს იყვნენ ვარიაგები, ანუ ვიკინგები, როგორ ჩვენ. სკანდინავიელები. მერე როცა ურდო შემოვიდა, მონღოლები რო შემოვიდნენ, ერთი ნაწილი დაიპყრეს. ეს არის დღევანდელი მოსკოვი და ზალესია, ასე ეძახოთ რა. აღმოსავლეთ ესა პროვინციები მოხდნენ და 400 წელი იყვნენ პირდაპირ გაგებით მონობის ქვეშ და იმდენა ისეთ მონობის ქვეშ იყვნენ, რომ იმათ დაემსგავსნენ გარეგნულათაც, ცნობიერათაც, სახელმწიფოებრივათაც, კულტურულათაც და ასე. გავლენას ახდენენ იმპერიები. აბა რა, კაცო, 400 წელი იყვნენ და რა შეეხება კიევს და ძველ აი ამ ცენტრალურ პროვინციებს? ესენი მოხდნენ ევროპაში, კერძოდ ჯერ ლიტვის დიდ სათავადოში და მერე რეჩპოსპოლიტაში, როცა უნია გაფორმდა ლიტვასა და პოლონეთს შორის. სალაპარაკო ენა, იცით რა იყო? ძველი სლავური. არც ლიტური, მოგვიანებით პოლონური დაწინაურდა. და საინტერესო ის არის, რომ იქ რო ბასკაკები, მონღოლი ხარკის სამკრეფები ატყავებდნენ რუსებს და ერთი მონღოლი მხედარი რუსულ სოფელს შევიდოდა და მთელ სოფელს რო გაირეკავდა, ხო, როგორც პირუტყვს ისე ურდოში, ნახევარ გზაში ეხოცებოდა, ხო? ამ დროს დღევანდელი უკრაინის ტერიტორიაზე, კიევის ტერიტორიებზე შედარებით სტაბილურობა იყო. მაგდებურგის კანონი მოქმედებდა. მაგდებურგის კანონი მოქმედებდა. რუსეთის ტრაგედია, იცით როდის მოხდა და რუსეთის ამბავი იცით როდის დამთავრდა? როცა ივანე მრისხანემ აიღო ნოვგოროდი. ნოვგოროდი იყო ერთადერთი რუსული სახელმწიფოებრივი წარმომადგენელი, ისა წარმონაქმნი ჩრდილოეთში იყო, ეს იყო სავაჭრო რესპუბლიკა. ვაჭრო და ბალტიისპირეთის ქალაქ სახელმწიფოებრივი. სეჩი ჰქონდათ, ანუ არჩევნები ჰქონდათ, პარლამენტი, სახალხო არჩევნები იყო, ირჩევდნენ მაგისტრატურას, ირჩევდა და თან მოკლევადიანად, დიდხანს არაჩერებდა.
და შედიოდა ჰანზის სავაჭრო კავშირში, ანუ ჩრდილო გერმანიის სავაჭრო კავშირში შედიოდა და ნოვგოროდში მაგდებურგის კანონმდებლობა იყო. Da ეს იყო რეალური განვითარი რუსეთი რომ ნოვგოროდის გზაზე წასულიყო იქნა აი რაღა შვედეთი რაღა ნორვეგია რა მაგრამ ივანემ რისხანემ როცა აიღო ნოვგოროდ 60000 ოჯახი ამოწყვიტა ხო რატო დაერია მაშინ იმიტომ რომ ალტერნატივა იყო იმ ურდოს ალტერნატივა იყო და ამიტომ ამოწყვიტა ნოვგოროდი სორი ხო ამიტომ ეს არის ნახევრად ველური ქვეყანა აგერ დათონ შენერ კარგად იცის თითქმის 4-5 საუკუნე ევროპის მოგზაურების ან ევროპელი გეოგრაფების რუკები რო ნახოთ რუსეთის ტერიტორიას აწერია სახელი იცით რა გრანდ ტარტარია დიდი ტარტარია აი ესე ეძახნა ხარი პატარაზე გამოყოფილი არის მოსკოვია და ისე ქვია გრანდ ტარტარია ეს იყო აბსოლუტურად ბნელით მოსილი უზარმაზარი მასივი, სადაც ცხოვრობდნენ სხვადასხვა რასი, სხვადასხვა მოდგმი, სხვადასხვა რელიგიის მიმდევრები. ზოგი წერს, რომ გრან ტარტარიაში ცისფერთვალები აქვს ხალხს და ქერათმები აქვს, ზოგი წერს, რომ შავითმები აქვს, ტყელი სახეები აქვს და წვრილი სახეები აქვს. მონღოლები. აი, იქ ბრუნდებიან. სხვადასხვა გრან ტარტარიაში ბრუნდებ, უფრო მეცაც გეტყვით. აი როცა კიევი გამოიმარჯვებს და აღმოსავლეთ სლავების ცენტრი რო კიევში გადადის უკვე თავის აკვანს უბრუნდება 8 საუკუნის მერე ესეც გრანდიოზული თემა არის ხო რაც კი საუკეთესო არის რუსეთში მერწმუნეთ თუ არა დანახავთ აკე რაც კი საუკეთესო არის მოსახლეობა ინტელექტუალური გერგილიანი შრომისუნარიანი ზნეობრივად დალაგებული მომავალზე ორიენტირებული ხო გადაბარგდება და გადასახლდება უკრაინაში და იქ დარჩება ბიდლა. სხვადასხვაეს მე ვიფიქრე, ასე იქნება და თქო. თვითონ რუსებსაც არ უნდათ, რომ რუსები შემოდიან. ესენი უკვე უკრაინაში. არ უნდათ, არა, არ უნდა ის თავისიანები არ მოწონთ იქა უკვე, მათთვის აუტანელი ხდება. ხო, იმიტომ ველუვე, აი პირდაპირი გაგებით გამოქვაბულში დააბრუნა ამ პუტინმა ის რუსეთი. და მათი ადგილიც იქ არის ხალხო. უბას რეკლამაზე გამიშვი, ერთ ფაქტს გეტყვი, მე მგონი მოუყევი კიდევაც აქ ვიღაცები ყვებიან. აი მე 1000 საინტერესო რაღაც ფრაზები არის და რატო წახედანაო 40 კილომეტრიაო ბელგოროდამდეო ხარკოველი წერს და იმამდეო რაკია პოლონეთს საზრომდე 1000 კილომეტრიო აი ჩვენი ტოვილები რატო წავიდნენ იქ და არა რუსეთში ნუ ფაქტურად ხარკოველები რუსები არიან რუსეთში რატო არ გარბია ო არ უნდათ იმიტომ რომ სიღარიბეა თან უხსნიან ხო ის კორიდორებს უხსნიან და არ მიდიან ცოცხალი თავი ხარკოვს უხსნიან იქეთა მხრიდან შეთაშორის მარიუპოლსაც უხსნიან რუსეთის მხარეს არ მიდის ხო ხალხი ხო თან რუსები არიან ისინი კაც ეთნიკური რუსები არიან საწყლები რაცოდები არიან საშინელება არის ხო მაგრამ ნუ აი მე ხარკოვი თვარ აღფრთოვანებული ვარ ხარკოვი მე უფრო გავგიჟდი აი ამ იმაზე ხერსონ გუბას ერთი ხო მაგრამ ხარკოვი ხო იცი შენ რაცა კულტურული ცენტრი იყო და დედაქალაქი 4 უნივერსიტეტია და კი კი 6 თუ 7000 და ხარკოვული დიალექტი რუსულის ხარკოვული დიალექტი ითვლება ლამის მოსკოვურზე უფრო ელიტარულად ხო გეთა ვე მე რა ხარკოვსკი ასე ამბობენ რა გუბას მოჩვენ რეკლამაზე გავიდეთ ყოველ შემთხვევაში მიუღებლობა სირთ აი ყველა რუსი მე ვიცი რა ძალიან თანაცხოვრები არ შეუძლია სხვა ხალხებთან ჩანაცხოვრ ცხადაცხოვრებაში აი რუსები ვინსკი აი აღმოსავლეთ უკრაინას რო გადადია რუსეთში იქედან თავხთმოგლეჯილი უკან ყველა მეზობელი ყავთ შეწუხება ხო აი ეს ხალი რო იყო რომელიღაცა გასტრონომში რუსი რო ია იურუს აი დაგი იმ ხალს დაანებეთ თავი ხალხო შეიძლება პროვოკატორიც იყოს ისა რა არა გეტყვი რა იცი მაინც ეშინიათ უკვე იცი თავის იმპერიდან რო გადიან შიშები აქვს ხო და ნუ ჩანს რა რა ისიც არ და ეს შოვინი იმ არა ბევრი ნორმალურიც არ ჩამოსული არ შეიძლება ყოველას ერთნაირად მიუდგეს მე ეს გეტყვი შემაგობაზე 1750 იყო მე რო წავიკითხე 700-მდე უნივერსიტეტის ინსტიტუტები არიან ბევრი. არა, არის თქვა მინდა რექტორებმა რომ მოაწერეს ხელი რომ შეწყვიტეთ ომი უკრაინასთანაო. დაცინვა დაუწყა სალავიო იმ იდიოტმა და აიო მეხუთე კოლონა. მეხუთე კოლონა რა თქვენი სიბისტა ნამუსია ის ხო. ამიც იმპერია არა და მე მგონი უსკულისაკენ მიექანებიან და კისერიც უტეხიათ. ბოჩვე რეკლამაზე გავიდეთ გუბას. მე სანამ გავიდოდი გეტყვით რა ერთ პარო იმან რა უკრაინელმა დაიქანა
Şebokatım. Zitel boydanızı paras çöğen kalmartıldı. Hatvili şesazıyla görüyoruz. Bir gazı cahil tugayık çakı magenes. Sen sen tu gadat kadar Ruset. İse dayıp şüne baba. E çöğen tanar işte. Erotibi Moskovi avuqebeli erotu. Moskovi ramden cerar. Da tuğağı. İrimel tatrem sotu cerar. Olon elef sam cer. Şuataşıyoruz kazak hep sat sağlık. Tabi bu Ukrayna'nın kandı. Kalem sattırıp da kaçıyor işte. Baba da yiyiz. İvane Brizkhan efe şerot. İyi kaçıyor. Puz uçtu da. Aklona ye gara. İçi tras nişnavs. Huari aset termini. Aklona ye gara. Kuya im adgil sadats. Kirimeli, Khanis, Elçi, Roçamo diyor da Rusebis, Mephe mi diyor da Muhlebze, Emkobo da. Da Tsheni da Roçamo diyor da Kirimeli, Khanis, Elçi, Khanze Tsaray Laparaki Zurgze adgamda peks. Ayse diye Ruses istoriyadan. Fripaso Rusetun meyve. Ruha da işalot. Reklamazı gavide tkubada. Zaman peri ramagan sahihueli me Marta Mesiyama unarod gresayam. NATO-ს გაფართოებულ კონგრესზე საქართველოზე ეს არის იალტა 2. აი მაგის კლამი. იალტა 2-ა. გეთახვები, ახალი წესრიგი უნდა დამყარდეს ევროპაში და ამაზე ვისაუბროთ რეკლამის შემდგომ. დაგველოდეთ ხალხო.